ვინ ხარ შენ და სად მიდიხარ? გამარჯობა, წინა ვიდეოები ჩავწერე, გადახედეთ, ძალიან საინტერესოა და ზოგადად მე ვსაუბრობ იმაზე, რომ ადამიანი არის ორი არსისაგან. ფიზიკური არსისაგან და სულიერი არსისაგან. მეორე ვიდეოში კარგად მოვყევი და გავხსენი ის თემა, თუ რას წარმოადგენს ცოდვა, ავხსენი ის, რომ ცოდვა არის ინსტინქტების გადაჭარბება ფსიქოლოგიური ტრავმების საშუალებით და ცოდვები არ არის ხალხო სულიერი არსის მოვლენა. ცოდვები არის ფიზიკური არსის მოვლენა, რადგან მხოლოდ ფიზიკას გააჩნია ფსიქოლოგიური ტრავმები და ინსტინქტები. დღეს მინდა მოვყვე იმაზე, თუ რას წარმოადგენს პიროვნება, ინდივიდუმი, ასე ცალკე გასარჩევად. თუ არ იცოდი ვინ ხარ და რას წარმოადგენს, ზუსტად ამ ვიდეოს რო უყურებ, მიხვდები რისგან ფორმულირდება შენი პიროვნება ამ ეტაპზე. ჩვენ ვუყურებთ ჩვენ თავს ჩვენი მშობლების თვალებით, ასევე ჩვენი სოციუმის თვალებით, მეორე ნახევრების თვალებით, მეგობრების თვალებით და ზოგადად საზოგადოების თვალებით. წარმოიდგინეთ, ასე ხდება, რომ ადამიანი პატარობიდან როდესაც იბადება, აქვს თავისი რამოდენიმე მონაცემები, რაც არის ზოგადად ჩაფიქრებული ბუნებით. ეს არის გენეტიკა და ბუნებრივი ფიზიოლოგიური, ბიოქიმიური მოვლენები. ვით წლამდე ჩვენ წარმოდგენა გვაქვს ჩვენს თავზე ჩვენი მშობლების საშუალებით. ანუ ის თუ რას ფიქრობთ ჩვენს თავზე, ჩვენ გვიყალიბებს დედა, უმეტესად დედა, რადგან დედა არის დაკავებული აღზრდის პროცესით. ამასობაში მინდა ვთქვა ის, რომ ბუნებრივ ინსტინქტურ დონეზე მაგასაკში, ანუ 0-დან დაახლოებით 8 წლამდე, ეს არის ჩვენი პირველი ეტაპი, მაშინ როდესაც ფორმულირდება ჩვენი პირველი წარმოდგენა ჩვენს თავზე, აი ზუსტად ამასაკში ინსტინქტურ დონეზე ბავშვის აზროვნება არის მხოლოდ იმისათვის, რომ გადარჩეს. ანუ სიცოცხლე შეინარჩუნოს. ზუსტად იმიტომ ხდება, როდესაც პატარა ბავშვები არიან, სულ მუდმივად ტირიან, ან ინსტინქტურ დონეზე ძალიან ბევრ ქმედებებს ახდენენ. მაგაზე ცოტა ვთქვათ მოვხვდები შემდგომ, ძალიან გასახსნელი თემაა, მაგრამ ყველა მიცის, რავი, ძალიან სტანდარტული ინსტინქტური მოვლენები, რასაც ახდენს პატარა ახალდაბადებული, ახალშობილი ბავშვიც კი. მაგალითად ის როგორც როდესაც ტირის, როდესაც შია და ასე შემდეგ. ეს არის ინსტინქტური დონე და ის რაც მოაქვს უკვე გენეტიკურად ბავშვს. ამასობაში ყველაფერს მაგას რაც მე ახლა ვთქვი, წარმოიდგინეთ გენეტიკურ დონეს, ბუნებრივ ბიოქიმიურ დონეს და ინსტინქტურ დონეს ემატება ფსიქოლოგიური დონე. ზოგადად ფსიქოლოგიური დონე ფორმულირდება ჩვენი მშობლებით, თავად დედით. იმიტომ რომ ზოგადად დედა არის დაკავებული ბავშვის აღზრდის პროცესით და ზოგადად ბავშვი არის ძალიან მიჯაჭვული დედაზე 7-8 წლამდე, არა მხოლოდ ფსიქოლოგიურად და ბუნებრივად და ინსტინქტურად, არამედ ეზოთერიკულად, იმიტომ რომ ენერგეტიკული მიმოცვლა ხდება ერთდროულად და ავტომატზე. ანუ წარმოიდგინეთ 8-9 წლამდე ბავშვი იმყოფება მშობლების განმეორება. ბავშვს მაგ შემთხვევაში და მაგასაკში და მშობლებს აქვს ერთი და იგივე ემოცია, ერთი და იგივე ფსიქოლოგიური ტრავმა და ერთი და იგივე ცხოვრების ხედვა. ბავშვი ამას ყველაფერს იმეორებს ავტომატზე. იმიტომ რომ არ იცის სხვანაირად როგორ პირველი ზოგადად ჩვენი პირველი მაგალითი არის ჩვენი მშობლები, არა მხოლოდ საქციელებში ხალხო, არამედ ზოგადად არსების მოვლენებზე. წარმოიდგინეთ ჩვენს ხედვას მაგ ასაკში აყალიბებს დედა. ანუ წარმოიდგინეთ იმის გამო, რომ ბავშვს არ აქვს თავისი პირადი გამოცდილება, ბავშვი თავის რეაგირებას და რეაქციას აძლევს გარკვეულ ახალ მოვლენაზე, ზუსტად იმის საშუალებით, რომ უყურებს დედის რეაქციას. ამ ვიდეოზე დედა ამბობს იმას, რომ პირველად რეცხავს ჭურჭელს ბავშვის წინაშე. და დააკვირდით უბრალოდ როგორი გაუცებული არის ბავშვი და როგორ აკვირდება დედის სახეზე იმისათვის რომ წაიკითხოს რეაქცია და თვითონაც შესაბამისი რეაქცია გასცეს. რადგან დედა არის წყნარად, ბავშვიც წყნარად არის, ესე იგი უსაფრთხოა გარემო და არაფერი არ ემუქრება. აქ კი კარგად ჩანს როგორ მოქმედებს დედის რეაქცია ბავშვზე. მაშინ როდესაც დედამ არანაირი რეაქცია არ მიცა იმაზე რომ ვითომ ბავშვმა მიარტყა თავი, ბავშვი იყო წყნარად. მაგრამ როდესაც დედა რეაგირება მიცა, ბავშვმაც კი იტირა. წარმოიდგინეთ, როგორ არის დამოკიდებული.
შემდეგი ეტაპი არის გარდატეხის ეტაპი, გარდატეხის ასაკი. გარდატეხის ასაკიც არის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანის ცხოვრებაში, რადგან მაგ დროს ხდება სეპარირება მშობლებისაგან. თუ მანამ ჩვენ ვიყავით სრული განმეორება მშობლების ქცევების, ფსიქოლოგიური ტრავმების და ემოციების, გარდატეხის ასაკში ხდება ჩვენი სეპარირება. წარმოიდგინეთ, ის რაც ჩაგვიდეს მშობლებმა, სულ მუდმივად გვექნება ჩვენ ცხოვრების ხედვის საფუძვლად, მაგრამ გარდატეხის ასაკში ჩვენ სეპარირებას ვახდენთ ზუსტად იმით, რომ ვეწინააღმდეგებით ყველანაირი მონაცემებით, რაც მფლობენ მშობლები. ჩვენს პროტესტს გამოვხატავთ ზუსტად ინსტინქტურ დონეზე იმისათვის, რომ სეპარირება მოვახდინოთ მშობლებისაგან. ესეც აუცილებელი იყო ხალხმა ინსტინქტურ დონეზე, იმისათვის, როდესაც ადამიანი ზოგადად ან ბავშვი არის უკვე საკმარისად ჩამოყალიბებული და ძლიერი იმისათვის, რომ გადარჩეს მშობლების გარეშე, ცხოველთა წარმომადგენელმა უნდა ჩამოშორდეს მშობელს. იმიტომ რომ თუ ეს დრო გადაიჭარბა, ანუ სეპარირება თავის დროზე არ მოხდა, მერე უკვე სრულყოფილი ჩამოყალიბებული ცხოველთა წარმომადგენელი თუ რამე რომ დაემართოს მშობლებს, მერე თავის თავს ვეღარ გადაარჩენდა. ეს იგივე არის ხალხმა ბუნებაში, როდესაც თავის დროზე ჩიტებს ასწავლიან ფრენას, თავის დროზე როდესაც ვებხვებს აგდებენ პრაიდიდან, როდესაც წარმოიზრდებიან. ხვდებით იმისათვის, რომ არ ვიცი, ასე თუ ისე დაიზღვიონ თავისი თავი და გადარჩენ მშობლების დაკარგვის შემთხვევაში. ან ხო ეს სეპარაცია გარდატეხის ასაკში ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ რა ხდება ამ დროს? ხდება ის, რომ უმრავლესობაში უმეტესად ამ ასაკში ბავშვს აინტერესებს და ადამიანს აინტერესებს თანატოლე ადამიანები. ანუ ამ შემთხვევაში ბავშვი ქმნის და იზიდავს და ხდება თავის პირველ სოციუმში. საზოგადოებაში. ანუ ამ ეტაპზე სოციუმი, ანუ საზოგადოებრივი აზრი ბავშვისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამ ასაკში ადამიანს ერთვება ის ინსტინქტი, რასაც ქვია, რაც წარმოადგენს იმას, რომ ადამიანი უნდა იყოს ინტეგრირებული სოციუმში. ინსტინქტურ დონეზე ეს არის აუცილებელი. ზუსტად ამიტომ მივყავართ ჩვენ ინსტინქტებს ისეთ ქმედებებზე, რაც ზოგადად განსხვავებს საზოგადოებას. ანუ მაშინ, როდესაც ვცდილობთ ჩავეწეროთ საზოგადოებრივ ჩარჩოებში, მოვეწონოთ უმრავლესობა ადამიანს, მეგობარს და ასე შემდეგ. წარმოიდგინეთ. ეგ ხდება ინსტინქტურ დონეზე. და რა თქმა უნდა, ამ ეტაპზე ერთვება ასევე ფსიქოლოგიური დამოკიდებულებები ერთმანეთზე, პირველი ემოციური მიდრეკილება საწინააღმდეგო სქესზე და ასე შემდეგ. ამ ეტაპში უკვე ფორმულირდება დამატებითი ფსიქოლოგიური ტრავმები, რაც ეხება ურთიერთობებს გოგოს და ბიჭის შორის. ამასთან დაკავშირებით, რომ ზოგადად ამ ასაკში და ზოგადად მოზარდისთვის და ზოგადად ადამიანისთვის უკვე რომელიც არის ჩამოყალიბებული, მნიშვნელოვანი არის საზოგადოებრივი აზრი, ამაზე არის რამოდენიმე ექსპერიმენტი ჩატარებული. ეს ხალხნო არის ყველაფერი გამომდინარე იქიდან, რომ ადამიანის ინსტინქტები ითხოვს იმას, რომ ადამიანი იყოს სრულად ისეთივე, როგორიც არის ყველა. იმიტომ რომ განსხვავებულს ზოგადად იზოლირებდნენ სოციუმისაგან და ადრე სოციუმისაგან იზოლირება ნიშნავდა სიკვდილს ადამიანისთვის, იმიტომ რომ როდესაც შენ სოციუმში იმყოფები, ბევრად უფრო მეტი შანსი გაქვს იმისათვის, რომ გადარჩე. ამასთან დაკავშირებითაც რამოდენიმე ექსპერიმენტი არის ჩატარებული. ჩატარდა რამოდენიმე ექსპერიმენტი, რომელიც ძალიან კარგად აჩვენებს ამ ინსტინქტს. რამოდენიმე ბავშვი იყო მოლაპარაკებული, რომ იტყოდა, რომ ორივე პირამიდა არის თეთრი, მხოლოდ ერთმა არ იცოდა რა ხდებოდა. როდესაც ყველა ბავშვმა თქვა, რომ ორივე პირამიდა არის თეთრიო, თუმცა როგორც ხედავთ, ერთი შავი არის, ერთი თეთრი, იმ ბავშვმა, რომელმაც არ იცოდა რა ხდებოდა, იმანაც გაიმეორა, რომ ორივე პირამიდა არის თეთრი. თუმცა არის ყველაზე საინტერესო ის, რომ როდესაც თხოვეს მიიწია შავი პირამიდაო, ბავშვმა მიიწია შავი პირამიდა. ანუ წარმოიდგინეთ, ბავშვმა იცოდა, რომ არ იყო ორი თეთრი პირამიდა, მაგრამ იმისათვის, რომ ინტეგრირება მოახდინოს, ან ზოგადად პროტესტი არ გამოხატოს საზოგადოებაში, თქვა, რომ ორივე არის თეთრი. გასაგებია, რომ ეს ყველაფერი არ არის გარდატეხის ასაკის ბავშვები, აქვე არის მოზარდი ხალხი, რომელიც ზოგადად სტუდენტები იმყოფებიან. და იგივე ექსპერიმენტში მოხდა იგივე. ზოგადად ეს ექსპერიმენტი ადასტურებს იმას, რომ ყველანაირი ინსტინქტები არის ჩადებული ჩვენში დაბადებიდან, უბრალოდ განსხვავებულ ასაკში უფრო მეტად გამოვლინდება განსხვავებული ინსტინქტი.
გარდატეხის ასაკში კი ეს ინსტინქტი არის ზუსტად მაგისათვის. დამატებითი ფსიქოლოგიური ტრავმები ემატება ადამიანს ზუსტად ამ ინსტინქტის საშუალებით. ხაზს გაუსვამ, რომ სოციუმი პატარა ბავშვისთვის, მოზარდისთვის არის მეგობრები, ანუ ახლობელი ხალხი და არა ზოგადი სოციუმი. აქ ჩავდებ ექსპერიმენტებს დავადებ იმას, ჩემს voice. კარგი ისა მაქვს. ხო, მე მგონი რა კარწინა კარგია რაც მთავარი. ასევე შემდეგ ეტაპზე მინდა მოვყვე, ეს არის ზოგადად უკვე გარდატეხის ასაკის შემდეგ. შემდეგი ეტაპი არის 20-30 წელი. ეს არის ზუსტად ის დრო, როდესაც ხდება პირველი ჩამოყალიბება ადამიანის. ეს ის ასაკია, როდესაც ადამიანი ფორმულირდება, ანუ პიროვნება ფორმულირდება ბოლომდე. ემატება განსხვავებული ინსტინქტები, ემატება განსხვავებული ფსიქოლოგიური ტრავმები, ემატება ამასობაში ბიოქიმიური მოვლენები, რეაქციები და ადამიანი შედის ასე თუ ისე დამოუკიდებელ ცხოვრების ეტაპზე. მაგრამ აი ზუსტად ამ ასაკის დამთავრების ან შუალედის დროს ხდება ის, რომ ადამიანი ჩერდება და ფიქრობს იმაზე, თუ ვინ არის, რას წარმოადგენს და სად მიდის ზოგადად. იცით რატო? იმიტომ რომ ეს გზა, რაზედაც მე ახლა მოვყვევი, ზოგადად ყველასთვის არის, რა თქმა უნდა, თავისი განსხვავებული ინდივიდუალური გადახრები ექნება ყველა ადამიანს, მაგრამ საერთო საფუძველი, რაც მნიშვნელოვანი არის, ეს, რაზედაც მე ვყვები ახლა. ზოგადად ფსიქოლოგიაში მაგ ეტაპს ეძახიან შუა ასაკის კრიზისს. წარმოიდგინეთ, მაშინ როდესაც ადამიანი ამ ასაკის განმავლობაში ჩერდება და ფიქრობს იმაზე, თუ ვინ არის, რას წარმოადგენს, სად მიდის და ზოგადად რას აკეთებდა ამდენი წლის განმავლობაში. აი მე გეუბნებით, რას აკეთებდით, ნუ მგონიათ, რომ ვითომ ისე დაკარგეთ. თქვენ ფორმულირდებოდით როგორც ცრუ პიროვნება. ანუ პიროვნება. მაგაზე ვცლად მე მოვყვები შემდეგ ვიდეოებში, როგორ უნდა მოვიხსნათ და რას ნიშნავს, რა იცოდეთ, ეს ყველაფერი რელიგიურ მხრიდან, რას ნიშნავს ეს ბიოლოგიურ და ინსტინქტურ მხრიდანაც. ჯერჯერობით მოდით ფოკუსირება მოვახდინოთ იმაზე, თუ რას წარმოადგენს ცრუ პიროვნების, ხო, ეს ყველაფერი ჩემი გადმოხედვით ნიშნავს ცრუ პიროვნებას. იმიტომ რომ ეს ყველაფერი რაც ჩვენ თავზე გვაქვს ახლა წარმოდგენა მაგ ასაკამდე, ეს ყველაფერი ჩვენ არ ვართ, ეს არის ზუსტად ჩვენი სხეული, ეს არის ჩვენი კოდები, ჩვენი პროგრამები, რაც ჩაგვინერგეს ამ ასაკამდე, მაგრამ ჩვენ ვართ ის ხალხო, ის კი არა, რაც გარედან დაგვაწეპეს და გვითხრეს, რომ ასეთი ხარო. არა, ჩვენ ვართ ის, რაც მოდის შინაგნიდან, არა, ძალიან ჩვეულებრივი რამ არის. მაგრამ იმისათვის, რომ დაინახო რა მოდის შინაგნიდან, ის რაც წარმოადგენს ის თუ რა დაგეწეპეს გარედან, ეს უნდა გქონდეს წარმოდგენა მაგაზე, ხვდებით? ზუსტად ამიტომ მინდა მოგიყვეთ, რას წარმოადგენს პიროვნება, ცრუ პიროვნება და როგორ ყალიბდება ცხოვრების განმავლობაში. მესამე ეტაპი არის გაღვიძების ეტაპი. ეს არის მაშინ, როდესაც ცრუ პიროვნება სრულად ჩამოყალიბდა. კი, ცრუ პიროვნებას ვეძახი მე მაგას, რადგან ჩვენ ვართ ის, რაც არის შინაგნიდან და არა ის, რაც მოგვაწეპეს გარედან. და ზოგადად მე მაგას ვხსნი, რას წარმოადგენს ახლა ამ ვიდეოში ვხსნი იმას, თუ რას წარმოადგენს ცრუ პიროვნება. ანუ წარმოიდგინეთ 20-დან 30 წლამდე ხდება ის, რომ ადამიანის ცრუ პიროვნება ყალიბდება სულ ბოლომდე. ანუ თავისი ფსიქოლოგიური ტრავმები, თავისი ინსტინქტები, ბიოქიმიური მოვლენები, ყველაფერი არის შესრული და არის ფორმულირებული. ყველაზე საინტერესო ფაქტი არის, რომ წარმოიდგინეთ ტვინი ბოლოს მთლიანად, ანუ რაღაც განსხვავებული ნაწილები საბოლოოდ ყალიბდება 25 წლამდე. ხო, წარმოიდგინეთ 25-27 წლამდე. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ცრუ პიროვნებაც ყალიბდება მაგასაკამდე. მაგრამ აი დიდი ალბათობით 25-35 წლიდან ხდება ის, რომ ადამიანი დაფიქრდება იმაზე ზუსტად თუ რა არის, ვინ არის და რას წარმოადგენს. ეს არის გაღვიძების ეტაპი. მაგრამ გაღვიძების ეტაპს რა უშლის ხელს? ახლა მე მინდა მოვყვე ისეთ პროგრამაზე და დანარჩზე, რასაც ქვია გლობალისტური პროგრამები. გლობალისტური პროგრამები წარმოადგენს ძალიან ბევრ მექანიზმებს, რაც ზოგადად ცხოვრების განმავლობაში ასევე გვიტოვებს ქვეცნობიერებაში და ზოგადად საფუძველზე იმის წარმოდგენას, თუ როგორი უნდა ვიყოთ, თუ როგორები ვართ, გვიპიარებს განსხვავებულ ცხოვრების ხედვას, გვიდებს განსხვავებულ ასაკში განსხვავებულ პროგრამებს და ასე შემდეგ. ახლა მე კარგად მოგიყვებით, თუ რა საშუალებით შვება გლობალური სისტემა მაგ გავლენას ჩვენს თავზე.
იმისათვის, რომ გაიგოთ თუ როგორ მოქმედებენ ჩვენს ადამიანურ ქვეცნობიერზე და ცნობიერზე, დაიმახსოვრეთ ასეთი პროგრამები, რასაც ქვია MK Ultra, Overton-ის ფანჯარა, ასევე ფილმების და სიმღერების და მულტფილმების საშუალებით პატარობიდანვე გვიდებენ გარკვეულ აზრს, გარკვეულ მოდელს და როლს, თუ როგორ უნდა მოვიქცეთ გარკვეულ სიტუაციებში და ასე შემდეგ. ამ ეტაპზე მინდა დავამთავრო, იმედია კარგად აგიხსენით, ცოტა ვიყავით დროში შეზღუდული, მაგრამ ძალიან გთხოვთ, რომ თუ მომისმინეთ, ბოლომდე ლაიკი დამისვით, იმისათვის, რომ გქონდეს მართლაც იმის მონდომება, რომ ასე გავავრცელო ინტერნეტში და არა მხოლოდ დავტოვო ჩასაწერად ჩემთვის პირად კოლექციაში. მართლა გთხოვთ მხარდაჭერას, წარმატებებს გისურვებთ. შემდეგ ვიდეოებს ჩავწერ იმ თემაზე, თუ როგორ უნდა აღმოაჩინო შენი ცრუ პიროვნება და როგორ უნდა გაანადგურო და როგორ გახდე თავისუფალი. ასევე აუცილებლად კარგად ჩავუხმავდებით ცალკეულ ფსიქოლოგიურ ტრავმას, კარგად ჩავუხმავდებით ცალკეულ ინსტინქტებს, იმიტომ რომ იმისათვის, რომ აღარ იყო მონა, უნდა იცოდე ვინ გამონებს არა და ჩვენ როდესაც ვიბადებით ფიზიკურ სხეულში, ვმონდებით მომენტალურად, იმიტომ რომ მაგისათვის ძალიან ბევრი საშუალება არსებობს დედამიწაზე და ზოგადად ფიზიკურ სხეულში. ამიტომ ხო მოდით ერთად გავიაროთ ეს გზა და განმარტოთ, რას ნიშნავს ფიზიკური სხეულის მონობა და რა მექანიზმებს ფლობს. იმისათვის ზოგადად რომ დაამარცხო შენი მტერი, უნდა იცოდე რას წარმოადგენს შენი მტერი არა. ამიტომ მოდით დავინახოთ კარგად და თვალებში ჩავხედეთ. აბა კარგად, დაგემშვიდობებით, მიყვარხართ, თავისუფალ გზას გისურვებთ.